ეს არის ქრისტესის დისკო. დათარიღებულია ქრისტეს შობამდე 1850-1600 წლებით. ორ მხარეზე დაბეჭდილია ოქროს ხალიბებით. თქვენ ხედავთ სპირალურად დაბეჭდილია ნიშნები, რომელზეც წარმოდგენილია ჩვენი დეშიფრაციის მიხედვით დედაღვთაებისადმი მიძღვნილი სავედრევე სახვეწნი ტექსტი. ეს არის ბე მხარე ფესტოსის დისკოს, ხოლო მეორე მხარეს იქით შესაძლებელია რომ გაჩვენოთ. ეს არის უნიკალური. მე ვეხლა მოგცემ მიკროფონს, პოსტო ხელში გეჭიროს. უნიკალური დოკუმენტი, რომელშიც ა მხარეა, მეორე მხარეზე არის დაბეჭდილი. ესე იგი, ყოველი ნიშანი არის მარცვალი. ანუ მარცვალი, მაგალითად D ერთი ნიშანია, და მეორე ნიშანია, მა მესამე ნიშანია, მუ მეოთხე ნიშანია და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში დეშიფრაციის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის ტექსტი, რაც დედაღვთაებას ეძღვნება და ჩვენი მოსაზრებით ეს არის კოლხური ოქროდამძილობის ნიმუში, რომელსაც ბერძნები ქრისოგრაფიას უწოდებენ. ყოველი ნიშანი ოქროს ყალიბებით არის დაბეჭდილი.